ჩვენ ვიწყებთ საუბარს გიორგი ხატიაშვილი, მისისიპის უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობების დოქტორი არის ჩვენი პირველი სტუმარი. გიორგის მივესალმები, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენ კითხვებს. თბილისში 7 აპრილია, რამდენიმე საათი რჩება ტრამპის ულტიმატუმის ამოწურვამდე, რა მოლოდინები შეიძლება არსებობდეს, რა განცხადებები გაკეთდა ამ მიმართულებით? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ულტიმატუმის ამოწურვამდე, ამერიკის დროით თუ მიმჯერებთ, 10 საათზე ნაკლებია, ხო, დარჩენილი დაახლოებით 10 საათი, 9 საათი. აქ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ორი ვარიანტია მოსალოდნელი. საბოლოო შეთანხმება, რა თქმა უნდა, როდესაც მხარეები ასეთ საპირისპირო პოზიციებზე დგანან, ახლა რამდენიმე საათში ეს წარმოუდგენელია. აქ არის ორი ვარიანტი. ან მოხდება კიდე ერთხელ ასე ვთქვათ, გახანგრძლივება რაღაცა წინარე შეთანხმების დადება, ერთი, უკაცრავად, ან საღამოს 8 საათზე ნიუ-იორკის დროით ამერიკის შეერთებული შტატები გააძლიერებს, დარტყმებს ისედაც უკვე ერთი თვე ახორციელებს, გააძლიერებს სამხედრო ზეწოლას, ასე ვთქვათ, ირანზე, ხო? მისი სიტყვები, რომ ეს ცივილიზაცია აღარ იქნება, მთელი ცივილიზაცია დღეს-ღამით მოკვდება, შეგვიძლია რაღაც სტრატეგიად მივიჩნიოთ ამ პროცესში. რა თქმა უნდა, ახლა მუქარები ჩვენ არაერთხელ წაგვიკითხავს, ხო? მისგან არაერთი ქვეყნის მიმართ შესაბამისად, ხო, ეს ახლა ზეწოლის, ასე ვთქვათ, ფორმა. ახლა რაც შეეხება თვითონ ვთქვათ მოლაპარაკებებს და ირანულ პერსპექტივას, ხო? ირანმა ერთი თვე გაძლო, ისე რომ რეჟიმი არ ჩამოიშალა, იმდენად რომ რეჟიმის ცვლილება, ვთქვათ, ამერიკული დღის წესრიგიდან, ნარატივების დონეზე მაინც ასე თუ ისე მოიხსნა. ამერიკის პრეზიდენტი აცხადებს, რომ რეჟიმი უკვე შეიცვალა, რადგანაც ახლა სხვა სახელები და სხვა სახეებიაო. ამ ლოგიკით, ხო? ისრაელი კიდე ასე ვთქვათ, მისდევს ამ პოლიტიკას, მაგრამ რეჟიმმა ერთი თვე გაძლო. შესაბამისად, ირანის პერსპექტივიდან ახლა დაზავება, მიუხედავად იმისა, რა ტკივილიც არ უნდა მიაყენოს მორიგმა დაბომბების ფაზა, დაზავება შეიძლება გაცილებით პრობლემური იყოს იმ კუთხით, რომ როგორც აღმოჩნდა, ეს ჰორმუზის სრუტე სტრატეგიული ბერკეტია ამ წუთისთვის და ახლა ამ სტრატეგიული დათმობა და იმ პირობებში, როცა არანაირი შეთანხმება ჯერსეთ ვერ დაიდება, ხო, შემდეგ 8 საათში და მეორე ეხლა დათმობა ნიშნავს თუ არა, რომ 6 თვეში კიდევ ერთი ომი იქნება. შესაბამისად, ამ მომენტისთვის გვაქვს მდგომარეობა, როდესაც ირანის გათვლა არის დიდი ალბათობით, მიუხედავად იმ უდიდესი ტკივილისა, რაც შეიძლება ამ ელექტროსადგურების განადგურებამ გამოიწვიოს და ეკონომიკის კოლაფსმა, ეს შეიძლება იყოს ის ფასი, რომელიც ირანს ურჩევნია, რომ გადაიხადოს, ვიდრე დაზავდეს იმ პირობებით, რომელიც მისთვის უარესია და მეორე ისიც უნდა აღინიშნოს, რომ რაც უფრო პრეზიდენტ ტრამპს რო დავესწროთ, ხო, სხვა განცხადებებში იყო, რომ ქვისხანაში დავაბრუნებთ და ასე შემდეგ. ქვისხანაში დაბრუნება როდესაც ყველაფერი მოიშლება, ხო, ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ ეს რას გამოიწვევს რეჟიმის ცვლილებას თუ როდესაც ყველაფერი იშლება, ყველაზე ორგანიზებული ამ რაღაცა რეჟიმია, შესაბამისად ის შეიძლება გამოიწვიოს უბრალოდ კოლაფსი, ხო? რეჟიმი გადარჩეს, მაგრამ მილიონობით დევნილი მივიღოთ, ახლა ეკონომიკის სრული კოლაფსის თუ დადგა ის რეგიონში, ჯერ ერთი ირანის ასე ვთქვათ აქტივობები მეზობელი ქვეყნების მიმართაც ხო გაძლიერდება საპასუხო დარტყმა, მეორეს ერთი მილიონობით დევნილი შეიძლება მივიღოთ, რაც ასევე ვთქვათ დესტაბილიზაცია რეგიონის და არ ამგონია ახლა თუ ასეთი დესტაბილიზაცია და კოლაფსი დადგა, ერთი რომ რეჟიმი ჩამოიშალოს, იმიტომ რომ რაღაც ჩვენ სხვა ორგანიზებულ ძალას ვერ ხედავთ და მეორე თუ ვინ იცობა და ვთქვათ რეჟიმი ჩამოიშალა, არანაირი გარანტია რომ ვთქვათ ის ეგრეთ ჭყალებში დასავლეთისთვის თუ ამერიკისთვის და ისრაელისთვის მისაღები ძალები მოვიდნენ და არა უფრო რადიკალური ან ქაოსით უფრო მოსარგებლე ძალები მოვიდნენ, ჩვენ არ აგვაქვს. შესაბამისად, ძალიან რთული სიტუაციაა და მე ვერ ვხედავ, რომ ახლა შემდეგ 8 საათში საბოლოო შეთანხმების ალბათობა, რა თქმა უნდა, 0 არ არის, მაგრამ ძალიან დაბალია, 1%-ზე დაბალია, მე თუ მკითხავთ, ჩვენ გვაქვს ორი ვარიანტი, როგორც თქვენ აღნიშნეთ. ან მოხდება კიდევ ერთი გადავადება იმ კუთხით, რომ დიპლომატიას ვაცადოთ, ან საღამოს 8 საათზე, ახლა ისიც არ მგონია, რომ ახლა ამერიკის პრეზიდენტი ამდენჯერ რო წერს, ახლა აქაც ხო ასე ვთქვათ ეს საჯარო განცხადებებიც ხო ერთგვარად
საკუთარი თავისთვის გზის ჩახერგვა, ხო, ეს საჯარო განცხადებებიც არის საერთაშორისო ურთიერთობებში შესამას ქვია სიგნალების გაგზავნა. ხა მე რო საჯაროდ ვიტყვი რომ საღამოს 8 საათზე დაგბომბავ, ხა მე ამას უკვე ვეღარ გადავალ, ხო? იმიტომ რომ მე ვიხდი, ასე ვთქვათ, ამის ფასს უკან დახევის და ასე პოლიტიკურ ფასს მე ვიხდი. შესაბამისად, ეხლა ამერიკის პრეზიდენტი ნამდვილად თუ რაღაცა ან რაღაცა ხელშესახები არ იქნა რომ გადაავადოს, ან დიდი თან ისეთი არა, იმიტომ რომ უკვე ორჯერ გადაავადა, ხო? საღამოს 8 საათზე ჩვენ ვიხილავ, ეხლა რადონის დაბომბვა იქნება. ყველა ხიდი განადგურდება, ყველა ელექტროსადგური განადგურდება ნაწილობრივ და ასე შემდეგ. ამას ვნახავთ, მაგრამ საღამოს 8 საათზე აუცილებლად რაღაცა ესკალაციას ექნება. კი ბატონო, თეირანის პასუხი არის ამ ეტაპზე ასეთი, თუ წითელი ხაზები გადაიკვეთება, ჩვენი საპასუხო დარტყმები რეგიონს გაცდება, ვინ შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში სამიზნე, მათი სამხედრო და ბალისტიკური შესაძლებლობების გათვალისწინებით და ასევე საინტერესოა რა შეიძლება ჩაითვალოს წითელ ხაზებად. ხო, ну წითელი ხაზები ალბათ ეს ხიდები და ელექტროსადგურები არ ვიცი ხა ილანი რას თulis წითელ ხაზებად ჩვენი დარტყმების რეგიონს გაცდება აქ რამდენიმე საკითხია პირველი სამხედრო ტექნიკური ხო ახლა მიუხედავად იმისა რომ დადასტურდა რომ ირანს 2000 კილომეტრზე შორს მავალი რაკეტები აქვს ხა ერთი მათი რაოდენობა მეორე მათი ტექნიკური გამართულობა ან რეგიონს მიღმა თქვათ რა სამიზნეებს ხედავს ირანი ისეთ რომელსაც ან მიწდება ან უბრალოდ ის რაღაცა გასროლასთვის არ გამოვა ეგ კიდე საკითხავია ხო ხა რა თქმა უნდა ორივე მხარე ასე ვთქვათ ცდილობს ახლა საკუთარი თავის შეგულიანებას და მოწინააღმდეგის დაშინებას, ხო? და ამ ხრივ რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს სრული ძალთა დისპროპორცია, ხო? ამერიკის შეერთებული შტატები ისრაელთან და ისრაელის გარეშე 1000 ჯერ ძლიერია ირანზე, თუმცა ირანს აქვს რაც ჩვენ შეგვიძლია უწოდოთ ძალა უძალოთა, ხო? ამ ერთთვის მანძილზე მიუხედავად იმისა, რომ არც ავიაცია აქვს, მაინდა საერთოდ თითქმის ხო არც ფლოტი, ირანმა ერთი გაძლო და მეორე იმ დონის დარტყმები დესტაბილიზაცია და დარტყმები მიაყენა და ამ ჰორმუზის სრუტის ეკონომიკური დარტყმები ასევე ხო, ბლოკირება, საფრთხის შექმნა, ნაწილობრივი ბლოკირება, რაც გვინდა დაუძახოთ, იმიტომ ფიზიკური ბლოკადა არ არის, ხო, სრუტის. ამიტომ გახსნაც ისეთი საკითხი, ხო, შესაბამისად შეძლო, რომ ანუ ამერიკის პრეზიდენტისთვის, ასე ვთქვათ, ისე რომ ვთქვათ, ნერვები მოეშალა, ხო, ფაქტი, რამდენი დღეა უკვე ამ ჰორმუზის სრუტეზე ჩვენ გვესმის ხან მოკავშირეების, ასე ვთქვათ, კრიტიკა, რომ გახსენით ეს სრუტე, ხან და ბოლოს უკვე კვირას წავიკითხეთ, ხო, ყველამ რა, ასე ვთქვათ, იმ სიტყვებს ახლა ჩვენ ეთერში ვერ გამოვიყენებთ, ვერც თარგმანში, რაც მან, ასე ვთქვათ, გამოიყენა. შესაბამისად, ეს საკითხი მნიშვნელოვანია და თუმცა ეს იოლი გადაწყვეტა ამ საკითხის. გარდა იმისა, რომ ირანმა უბრალოდ თქვას, რომ კი ბატონო, ჩვენ აღარ ვემუქრებით არც ერთ გემს და არც ერთ ტანკერს რომელიც სრუტეში გაივლის, თქვენ როგორც აღნიშნეთ, ირანი არ ცნობს, ხო, გაეროს საზღვაო კონვენციას და არ ცნობს მას როგორც საერთაშორისო სრუტეთ, მიაჩნია რომ ეს მისი ტერიტორიული წყლებია და როგორც ჩანს, ამ პაკისტანის შუამავლობით მოლაპარაკებებში ირანს სურს აღიარება გარკვეული სუვერენიტეტის ან იმის რომ აი რა ვიცი მე ახლა თუ გინდათ რომ გავხსნა ესე დამილაგდით ან ბაჟი გადამიხადეთ ან აღიარეთ ჩემი უფლება რომ მე აქ ბაჟი საბაჟო გადასახადი შევაგროვო შესაბამისად ასე მიუხედავად მუქარისა და მიუხედავად იმ დაბომბვის მუქარისა რაც ირანს ელოდება მე არ მგონია რომ ახლა ესე ირანმა ხელები აწიოს კი ბატონო, შეიძლება თუ არა ვითარებას ერქვას შეერთებული შტატების მხრიდან ჩიხური და რომელშიც თავად ჩაიყენა თავი და რამდენად სერიოზული კრიტიკა არის აი ირანის ოპერაციის კვალდაკვალ, იმიტომ რომ თავიდანაც იყო კრიტიკული სტატიები, ასე ვთქვათ, წამყვან გამოცემებში, მაგრამ ახლა შიგნით შეერთებულ შტატებში რამდენად არის ეს დომინანტური პოზიცია, იმიტომ რომ თავად ტრამპი ამბობს, რომ ნუ აქ არ მეთანხმებიანო, თორემო შემიძლიაო, რომ ბოლომდე მივიყვანო საქმე. ხო, ანუ რას ვეძახით ბოლომდე მიყვანას? კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, ხო, სამხედრო ტექნიკური შესაძლებლობებით ამერიკას რა თქმა უნდა ბადალი არ აქვს და შეუძლია ნამდვილად ქვის ხანაში შეიყვანოს ირანი. აქ კითხვა არ დგას, აქ კითხვა დგას
ქვის ხანაში რო ირანს შეიყვან, ამითი რა გადაწყდება, რომელი საკითხი გადაწყდება, სრუტე გაიხსნება თუ ირანი დაკარგავს იმის შესაძლებლობას, რომ ის იმ სრუტეში დესტაბილიზაციური აქტივობა შექმნას. იქ ყოველ რა ვიცი, მე-10 ტანკერსაც რო რაღაცა გაარტყას ირანმა, იქ უკვე ისეთი თქვათ მზღვეველებისთვის ისეთი საფრთხე შეიქმნება, რომ არავინ არ დააზღვევს ტანკერს, რომელიც მაგ სრუტეში გაივლის და ამის ნიველირება ვერანაირი დამომბვა ვერ შეძლებს. ჩვენ ეს ნანახი გვაქვს იემენში, ჩვენ აქ ნანახი გვაქვს ღაზაში, ხო? 300 კვადრატული კილომეტრია ღაზა და ორწლიანი დამომბვის შემდეგ რაღაცას მაინც ახერხებდა ხამასი და ბოლოს მაინც მოლაპარაკებები ხამასთან მიმდინარეობდა, ხო, შენობა აღარ დარჩა ღაზას სექტორში და მიუხედავად ამისა და ტუნელი აღარ დარჩა, მაგრამ და 10,000-ობით მებრძოლი დაკარგა ხამასმა, ამის მიუხედავად რაღაცა გადარჩა, ხო, ნარჩენები, რომელიც ასე ვთქვათ, რაღაცა იურისდიქციას ახორციელებენ იმ კუთხით, რომ მაინც ნახევრად სამშვიდობო მოლაპარაკებები მაინც ბოლოს კატარის გავლით ხამასთან მიმდინარეობდა. იემენს რამდენი წელია ბომბავდნენ, ხო? მე მგონი 5-6 აღარ მახსოვს უკვე რამდენი წელი, მიუხედავად ამისა ის როგორ არის ქართულად, ხო? ხუთიები თუ როგორ არის ქართულად ეს ხუსიტები დღემდე აკონტროლებენ და აქეთ იმუქრებიან რომ თუ ირანს ასე ვთქვათ დასჭირდა ჩვენ აქეთ გადავკეტავთ ბაბელმანდების სრუტეს ხო შესაბამისად აქ არ არის კითხვა სამხედრო შესაძლებლობების აქ არის კითხვა რომ ეს დაბომბვა და უკიდურესი სამხედრო ზეწოლა მოიტანს თუ არა იმ შედეგს იმიტომ რომ ირანის გათვლაც, როგორც არაერთხელ მithქვავს, ჩრდილოეთ ვიეტნამის გათვლა არის ის, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, ამ ტკივილის აბსორბცია, ხო, ანუ ჩვენ გავუძლებთ ამას, როგორ არ ვიცი, მაგრამ ირანის გათვლა არის, რომ გავუძლებთ და თუ ფეხზე ვიდექით ამ რაუნდის შემდეგ, ხო, უფრო დაგვილაგდებიან და ასევე ირანის გათვლა არის, რომ თქვენ გავუძლებთ ბარელი რო $200 გახდეს. აი ეს არის ირანის ასე ვთქვათ. კი ბატონო. გიორგი, დიდი მადლობა.